ישחילת את מנבי. אסמרדיולי חילת את מנבי. רמדן ג'רגית חרי, סמזר אהולו שידת אוהב מתחיל. איכנב גוני עשה, עד סטונף עם מרצבס. הרי ארמה מתחו. Арцец адо азри аракс. Нижари ставзе чамогиде. Родис михтеби, ро мамотахши си субтаве унда икос. Хвела пери субта унда икос. Сусвели дзонзе бирац сам заре удо дрмо дакус. Цади да цаиве свели дзонзе би. Кади гачерти. מי אתה מוצא דבר לקרא, מיכל? הרעש. צדי. קבע גם עם זדת. סטראפד. סטחר. לב. מפתית, כך בטוב, צץ שמוס חווי לבס, נחל איזכי מסתת. דדגי, נו מידל את נס עצמנו. מדיבה בתגעת חווי לי תטרי קאבה. מה ראו? סמקאו לבי? חווילה, סמקאו לי. חווילה, ותיתון אביש צ'ר. דארת כמו דלת אספר סעצמי לבי. רומלי? רומסס דידי חני, את ואלי דעת, גיד. איך? אלפת גינדת רום קורצי ושי צ'י צוות, הרי? אגי ארית רום שגצתי נתים ביג'מה, רום אורסו לדך. אגי ארית. רם דנג'ל גיד חלית, פחס עצמא זה נומה פורט חפת מתקים. אקט קולינט ופיר שי צ'י גבטי כאן רעוד עשו. רעמז רזני חרט, שמו למסו. אבל די חרט. די חרט. דשכת את שם ספקס עצמוס. נו, תוגוני את זליאן סיימו, אבל ספכי. תקוני נרץ פתרום, מה פסדה פרולי? נו, תקוני צ'או בידן עמוסו למחרה לי אוכשי וערית. מין דרום, כלבת אוני למזי חוס. גזול ורת, הרע? מה נדגור אבטם תכוני? מורצ'י לבית. מזרון ולובית. גלדיולוס לבית אדם חווי לבית. נסע צ'ינו, עמדני פאבי, נסחווי לבי בולוס מומי, פפס. למה זיר? למה זיר? יקנה בי. היית כאן כי שם סבית למה זה ורסה דסגחת בית. אז הייתי טענית, אז הייתי סחית, מריוס ורצתונת. אם ססצי לא מרד זה לביץ', איזי זה לביץ', דתו מסגן, באוש סלון. ערה, ערה, מי הרסו? גד שום דבריכו. שם היא קאבה? קלבטוני ציטל קאבס צ'אי צ'אי צ'אי. תטרי קאבה מתקים זי ובתגעת חובילי. קלבטוני ציטלי חבר דס קאבס צ'אי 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 Rado? Ara, sada zdamavit se da pa kalbatonis mkerdi havertis karbis nakecevši osa aghelbe buli kalbatoni bato suqe modaro guri guri erdguli da tamda debuli muakhle ise kuribs shavit ansatsmeli upro shegepemidot Rao? Agixnat? Ara מיוחדי רסת סגולי סחול. שסה נשנבי. מידית, לנזרת, תקועני כלבטוני. סולש, צחדי היום בדורי בסגולי סחול, נצבטון סטרס דעת. שסולה, לא אכלה מסגח סנה בזרוע הרעס.
მაგრამ შენი სიტყვებიდან შვენიერ დასკვნას გამოვიდა. გეცინება? ეჩვი გეპარება? კალბატონო, ნუ ამოვჩი. ნუ ამოვჩი, ჩქნით ეს რა სიტყვებია? კალბატონო. მივხვდი საითაც უმიზნებ. მგონა ეს მისკიდეთ შენი ბრალდებები. თავიდან შეურაცხყოფას მაყენებდი. ხელსაყრელ დროს ეძებ რომ როგორმე სახეში შემაფურთხო. კალბატონო, კალბატონო, აქამდე ჯერ არ მივსურათ. ისე თუ ბატონი იმიტომ დაბედე და თქვი რომ ბატონი ციხეში ჩემს გამო მოხვდა. გაბედე თქვი. მე ყვავილები შენი გული მოქმედე. და შენ ჩემს წინააღმდეგ ვერაფერს გააცხობ. ყოველ სიტყვაში მუქარა გეჩვენებათ. არ დაგავიწყვეთ რომ მე ერთი უბრალო მოახლე ვარ. გონია რომ რადგან ბატონი პოლიციაში დავაბეზღე ამიტომ შენს ხელთა ვარ. უარესის გაკეთებაც ხომ შემეძლო. ან უკეთესის. გონია არ დავიტანჯე. კლერ საკუთარ თავს ძალას ვატანდი. ხელს ვაიძულებდი იმ წერილის დაწერას, რომელიც ჩემს საყვარელს კატორღაში გაისტუმრებდ. უშეცდომოდ უნდა დამეწერა, არაფერი არ უნდა გადამეხაზა. შენ კი იმის ნაცვლად, რომ ხარში ამომიგდე, მასხრად მიგდებ. და ქურივებაზე მელაპარაკები. ბატონი არ მომკვდარა, კლერ. ბატონს ციხიდან ციხეში გადაიყვანენ და ბოლოს ალბათ. ალბათ ვიანაში მოხვდება. მე კი ტკივილისგან გონდა კარგული მისი საყვარელი. ყველგან თან გავყვები. მის დიდებას გავიზიარე. და ქურივებაზე მელაპარაკები. არიცი რომ დედოფლები გლოვისას თეთრ კაბას იცვამენ. შენ კი თეთრ კაბაზე უარს მეუბნები. კალბატონი, წითელ კაბას ჩაიცვამს ამ საღამოს. კარმა. მომიტანეთ კაბა. სულ მარტო ვარ, უმეგობრო. შენს თვალებში ხედავ რომ გძულ ვარ. მე თქვენ მიყვარხარ? ნუ როგორ არა, როგორც თავის კალბატონი უყვართ ხოლმე ალბათ. გიყვარ ვარ, პატივს მცემ და ელოდები რომ ანდერში მოგიხსენიებ. რამეს დაგიტოვ. შეუძლებელს შევძლებ. ო, ვიცი. ცეცხლშიც კი გამახვევდი. შემიკარეთ. ესე ძალიან ნუ მიჭერთ. ნუ ეცდებით რომ დამახრჩოთ. იქით გაიწიეთ. ხეცის სუნი აგდით. რომელ ბინძურის ხვენიდან მოგაქვთ ეს სუნი? იქ გამგამობით ალბათ ლაქიები გაკითხავენ, არა? ხვენის მოახლეების საძინებები. კლერ! კლერ! ხვენის სუნზე იმიტომ გელაპარაკებით, რომ კარგად დაიმახსოვროთ. იქ ზევით ორი რკინის საწოლია. შუაში კი პატარა დაბალი მაგიდა. იქვე ფიჭვის ხის კომოდია, რომელზეც ღვთისმშობლის პატარა სტატუეტი დგას. ასე არა? დიახ, დიახ, კალბატონო. და ნუ ვიტყვით, როგორ ვეთაყვანებით თაბაშირის ღვთისმშობელს. როგორ დგებით მუხლებზე მის წინაშე? ნუ ვილაპარაკებთ ქაღალდის ყვავილებზე. ქაღალდის ყვავილები, ნაკურთხი, ბზის ტოტი. შეხედეთ ჩემს პატივსაცემად გაშლილ ყვავილებს. მე ღვთისმშობელზე ლამაზი ვარ. გემუდარებით, გაჩვენეთ კეთები. კი, ისნობილი სარკმელია, საიდანაც ნახევრად შიშველი მერძევე პირდაპირ ლოქიში გიძვრებათ ხოლმე. გაჩვენეთ! გააჩერეთ ეგ ხელები! გააჩერეთ ეგ ხელები! რამდენჯერ უნდა გითხრათ ჭურჭლის ნარაცხის სუნი ამდით? ტალღები! რა? თქვენი სიყვარულის ტალღებს
ვასწორე. კით გაიწიეთ. არ ვიცოდე მაინც მაგ ლაკუცით რას პარა. პარა? პარავთ მეთქი. და თუ ბრავილი გინდა წადი დემთქანს სხეში იბრავლეთ. ჩემს საძინებელში მხოლოდ კეთილშობილი ცრემლი უნდა დაიყვაროს. შლეიფი გამისწორე, ბოზანდარა. ალბატონი წონასწორობას კარგავს. ეშმაკი სურნელოვან კლავებს მხვევს და მივყავარ. მიწას წყდები და მივფრინა. ალბატონო. არა? აქ ვრჩები. ჩემი მძივი. Срабат! Клэр? Грдзнау, пинцами смуахлоу эбас роце роли дангамос ламоги цэрс да шурси зие. Клэр, мисме? არ მისმენ არა? გისმენ? ქალბატონო. იმ ძამის მოახლოებას გძნავ, როცა მოახლე აღარ იქნები და შურსიძი. ემზადები? ჭყალებს ილესა? სიძულვილი გამოძრავე? ქალბატონი მშვენივრად მიხვდა. ქალბატონს კარგად ესმის ჩემი. მიმაშორეთ ესეთ მინდური ხელები! თვალები გიბრწყინავთ. უკვე მიაღწიეთ ნაპირს. რა? ზღვარს. საზღვარს. მანძილი უნდა დაიცვათ, ქალბატონო. მოახლე მხოლოდ ჩემი წყალობით არსებობს. ჩემი ჟესტებისა და ბრძანებების წყალობით. დიახ. ჩემი წყალობით არსებობ და ფეხებზე მიკიდე. თუ მომინდომე, ერთ წამში აღარი არსებე. ასე, ქალბატონო. მერე, გამოაჩინე შენი ბრჭყალი. დროა! მომბეზრდა! მომბეზრდა, რომ ყოველთვის მე ვარ ისენზე ზისხებად. მე მძულ ხარ! ჩუმად, ჩემო პატარა, ჩუმად! მეც მძულ ხარ! მე ზისხებით! მეტად მე ხარ შემაშინებთ! მძულს თქვენი კერდი, რომელიც ამდენ ბოღმას იტევს! ძულს თქვენი ბროლის მკერდი! თქვენი ოქროს ეწოები! ქარვის ფეხები! დიახ, ძულ ხარ! ფუ! ქალბატონო! ჩუმშვენიერო ქალბატონო! ქალბატონს ეგონა, რომ ყოველთვის ყველაფრის უფლება ექნებოდა! ზეცა სილამაზეს მოსტასებდა და მე მშრალზე დამტოვებდა! მერძენესაც ამართმევდა! აღიარეთ, აღიარეთ, რომ ერძეს თვალი დადგი. სტორუჟი კი წინ გაობება კლერი, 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 წინ გაობება კლერი. აქ არის, ანათებს, დასხიდებს. კლერი, თქვენ ქალბატონს ექონდა, რომ ყვავილების ბარიკადები დაიცავდა. გამორჩეული მსხვერპლ შეწირვა და ბედის წერა გადაარჩენდა. აი მოახლეების ამბოხი კი არ გაუთვალისწინებთ. იახ, იწყება ამბოხი. იმ თქვენ საიდუმლო სულ ცოტა ხანში ფარდა სამხდით. ეს ბატონი ერთი უბრალო ქურდი იყო. თქვენ კი იკრძალავთ, იკრძალავთ. ამის უფლება არ აქვთ. სასაცილო. ამერთო ჩემო, რაც დაემსგავსა თქვენი სახე, კიდათ სარკეს მოგიტა. არა, სარკეს
ხელში კიდე უფრო ლამაზი ვარ. საფრთხე უფრო მამშვენებს. შეკი, ცხდიადი ხარ. ჯოჯო ხეთური ცხდიადი აქ. ორი მოახლეა. მიდით, კიდე უფრო გალამაზდით რომ ისინი შეიძლება თქვენი არ გვეჩინია. ჩვენ მოწმული ვართ თქვენ და მის სიძულვილით. ჩვენ ნელ-ნელა ფორმას ვიძებთ. სიმყრალესთან და რეზინის ხალხად მამებთან მე ჯუბრალო მოახლე ამაზე მეტად მე დამამციო სამცხეში ვერაფერს წაიხა ჩემი სიძულის გარდა მაგრამ მანამდე საქმის ბოლომდე მივიღვა ჩამოიღეთ ხელები ჩამოიღეთ ხელები მასი ხელი გამოაჩინე სრატა და ჩუმად ვიმოხლებები საქმის ბოლომდე მიყვანა ისე ვერ მოასწარი შენი ბრალია დროულად ვერ ემზადები და მე მეც ვერ გახრჩო აა მომზადებაზე დიდი დრო გვეხარჯება მიდი გაემზერი საქმეს მიხედოთ სადაც ახალბატონი დაბრუნდება მიდი და მეხმარე კაბა უნდა გავწუნდო. მაგვიზარა ისე დავაყენე რომ ყველაფერი მოგესრო. რა ჩახუთული საღამოა. თელი დღე ისეთი უჰაერობა იყო. ეს ბოლოს მოგვიღებს კი. ანჯერას თვალი არ მოაცილო სადაც ახალბატონი დაბრუნდება სწრაფად მიდი საქმეს მიხედე მიდი ისე ჩემი დაგახდი მიდი სახე დაიბრუნე ისევ ჩემი და ჩემი პატარა კლერი ისევ სარკეში ყურები ისევ სარკეში იყურები ჩემო პატარა კლერ. დავიღალე. ბანჯარას თვალი არ მოაცილო. სადაც ახალბატონი დაბრუნდება. ეს პიტხუმი ხარ. თავის ადგილას არაფერს არ ზე. როგორ გონუ? ეს ხალხი მოპირდაპირ სახლში რა ცხოვრობს? რა? ეს დამიშალები? შუქი მკლავს. გინდა რომ ყველაფერი სიბნელეში ვაკეთო? მაშინ თვალები დახუჭე და დაისვენე. თვალები დახუჭე და დაისვენე. მიდი კლერ. მიდი კლერ. ისე უბრალოდ თქვი რომ დავიღალე. ნუ გამოიყენეთ ამას. და ნუ ეცდები რომ მართო. არა ისე უბრალოდ თქვი. მინდა რომ დაისვენო. როცა ისვენებ. ამით უფრო მეხმარები. მესმის ნუ მიხსნი. არა აგიხსნი, აგიხსნი. გონია ვერ მიხვდი. მერძევეზე რომ გადამიკარი სიტყვა. მე თუ მერძევე მეუხეშე და არ შენ გაკლებს. როგორი ბედნიერი ხავი. როგორი შესაძლებლობა მოგეცა. ვიცი რა? რა? ჯობში ამოწმო ყველაფერი თავის ადგილზე დევს თუ არა? ეს მარაო. აი აქ იდო.
ყვავილებს ვარდებს. მოგიწევთ. როგორც ბატონი ამბობს. შეუძლებელი ეს ამჩნევ და ყველაფერი აგერდა ღირს თმინთაგერი. ცხოვრების დეტალებში. რა? მიდი თქვი. მიდი ყველაფერს თავისი სახელი დააკვირ. ჩვენს რიტუალში მე ავურია რამე? კარგი გამირხვა მის გარჩევის დრო არ არის. ქალბატონი სადაც არ დაბრუნდება. მაგრამ ახლა ჩვენს ხელშია სოლანჟ. როგორ მშულ შენ მისი სახე რომ დაინახე ბატონის დაპატიმრების შესახებ რომ შეიტყო. ერთხელ მაიცხო შევასრულე ჩვენი საქმე შესანიშნავად. მაგიარე? ის წერილები რომ არ დამეწერა, რომ არ დამებეზღებინა ამ სანახაობას ვერ ნახავდი. ეს ბორტინებ დადებული საყვარელი და აცრემლებული ქალბატონი. იცი რომ შეიძლება ვერც გადაიტანოს ეს ამბავი. ამ დილით ფეხზე წვიმს იდგა. მით უკეთესია. ბოლოს და ბოლოს მემკვიდრეობას ვერიცხვი. ფეხსაც არ დავადგავ იმ ბინძურ სხვენში. მე მომწონდა ჩვენი სხვენი. შენ იმიტომ მოგწონდა რომ მე შემეწინააღმდეგო. ოღონდ განსხვავებული აზრი ქონდეს. სხვენს ისეც ვხედავ როგორიც არის ბინძური და ცარიელი, განძარცული. როგორც ქალბატონი იტყოდა. ჩვენ კი ბინძური მძარცველები ვართ. კარგი, ხო თავიდან არ დაიწყო. რა ყველაფერს იყვი, ყველაფერს. სხვენი მეც მომწონდა, მაგრამ სულ სხვა რამის გამო. სიგარები თავის წესებს კარნახობს, არც ხალიჩაგა, არც სარკე, არც დიდრული აბეჯი. ვერნი ალესები, ვერც თვალით, ვერც ჯაგრისით. სამაგერო თავისუფალი ხარ. თავისუფალი. გაპრანჯული ლამაზი ჟესტებისკენ არაფერი არ გიბიც. შენ ციხეშიც ქალბატონად იგრძნობ თავს. მარი ანტუანეტად. იქაც ისე ირნებ ღამღამობით ვერანდა. გიჟი ხარ. ვერანდაზე არასოდეს მისე ირნია. არა, მადმუაზელს არასოდეს არ უფერნია, არა. ეს არასოდეს არ მომხდარა. არც ფარდებში გახვეულად, არც მაკმანებიან გადასაფარებელში. არც სარკეში უთვალიერებია საკუთარი თავი და ღამის 2 საათზე ვერანდაზეც არ გასულა, არა. და პანჯრების ქვეშ მოსიარულე ხალხსაც არ დალაპარაკებია. არა ეს, ეს არასოდეს არ მომხდარა. სოლანჟ, ხა არ დაიწყო იმის მტკიცება, რომ თვარეული ხარ. ვიდი აღიარეკლე, ისა ჩუმად ლაპარაკე. ქალბატონი ნებისმიერ დროს შეიძლება შემოვიდეს. ელი გაუშინა ფარდა. დეჯო, გიხარი. ვეგები და მასენ გადაცემ ხოლმე. დილით, სანამ ბატონს დააპატიმრებდნენ. სიცას ექცეოდა. პოლიციას უთვალთვალებდა. სულ უბრალო ჟესტიც კი იმ კვლევის ჟესტად გეჩვენება, რომელიც უკანა კიბეს ეძებს გასაქცევად. რა იყო? გეშინია? დამცინე. მიდი დამცინე, მიდი. მიდი გამაღიზიანე. არავის არ უყვარვარ. ჩვენ არავის არ უყვარვარ. მას ხომ უყვარვართ? უყვარვართ. ის ისეთი კეთილია. ქალბატონი კეთილია. ქალბატონი გვაღმერთებს. უყვარვართ, უყვარვართ, როგორც საკუთარი სკამები უყვარს. ან თუნდაც აბაზანის ვარდისფერი მეტლახი, მეტი, როგორც ბიდე. ჩვენ არ შეგვიძლიათ ბალეთი, გვიყვართ ეს კლერ. იმიტომ რომ ჩვენჩას ჭუჭრი არ უყვარს. გურგონი აი ამ როლის შესრულებას კიდევ დიდხანს გავაგრძელე. და საღამოობით იმ დასაკეთ საწოლზე დავწვევი. საერთოდ აი ამ თამაშის გაგრძელებას დიდხანს შევძლებთ. მე თუ იმას არ ვაფუთე, ვინც კლერს მეძახის, პირზე მომდგარი ნერთვი დამარჯობს.
ჩემი ფურთხი ალმასებით გაწყობილი დიადემა ალმასები მომიტანეთ ეს ისიკე ისი ალმასები რაიოლია იყო კეთილი როცა მდიდარი და ლამაზი ხარ არ როგორ უნდა იყო კეთილი როცა მოახერხა თავის გამოჩენა მარტო მაშინ შეგვიძლია როცა ჯურჯას რეცხავ და იატაკს მერე არა კილოს მარალსავით ვიკნოთ ჩვარც ელეგანტურად ვალთეთ იატაკის ჯოლზე არ შენსავით ვიქცევით კლეა უარს არ ვაპობთ ქალბატონის ვერანდაზე ისტორიულ გასეირნებას ეს სოლანჟ რა გინდა გონია ეს ბრალდებები და გამშვიდებს ისე შენზე უფრო უარესის თქმა შევიძლია შენ ჩემზე რა თქმა უნდა რომ მომინდეს იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ბოლოს და ბოლოს თქმა გინდა იმ კაზე ლაპარაკი შენ დაიწყე ძულ ხარ კლერ მეც მაგრამ სულაც არ ჭირდება იმ კაცის ხსენება იმისთვის რომ დაგემუქრო ჩვენ ორში რომელი იმუქრება რომელი არა გაგპასუხი მიდი ჯერ შენ წადე მიდი. მიდი ვირო ამავეს რომ. აა, უკან ხება რა. ვერბედა საშინელი ბრალდება წამიყენო, რომ პოლიციაში წერილებს მე ვაგზავნე. რომ სხვენი სავსე იყო ჩემი ნაწილებით. რომ მე ვიგონებდი საშინელაბებს აქედან ყველაზე ლამაზებს შენ ჩემ. გუშინ საბამს, თეთრ კაბაში გამოწყობილი ქალბატონს რომ ასახიერებდი, გული სიხარულით გიძგერდა, სიხარულს ვერ მალავდი. უკვე ხედავდი როგორ ადიოდ კატიმერების სავსე გემზე. ნუ მარტივია. ბატონს მიხვებული. შენ საპარას. საპრანგეთიდან გარბოდით. მასთან ერთად ეშმაკის კუნძულზე მიემგზავრებოდი. ან სულაც გვიანაში რამშვენიერი სიზმარი არა მე საკმარისად გამბედავი აღმოჩნდი და ანონიმური წერილები დავწერე შენ კი ამით ისარგებლე და სამაგალითო ბოზი გახდი ჰეტერა ბედნიერი იყავი რომ ავაზაკი ჟრის ძიდვა იტვირთე სახეს უწმენდი ხარში ედექი მე ზღვაურებს უწვებოდი რომ როგორმე მისი ყოფა უდნო მაინც შეგებს უკეთებს ცოტა ხნის შენ ციგივე სამყვებო შენი ამბავი გავაგრძელე თუმცა ნაკლები სისასტიკით ჯერ კიდევ სხვენში შემიშნე რომ იმ წერილებით გარშემორტყმული აქეთ იქით განაობდი თითქოს ტალღებზე ირწეოდი თითქოს უკვე მასზე ძლეო არა და ამის გამო შეიძლებოდა ყველაფერი წაგვე როგორ წერილებს რომ წერდიო ციაში ბატონის დასაბეზრებლად ჭირდებოდა ფაქტების, თარიღების მითითება. ამისთვის რა გავაკეთე? მეტი გაიხსენე იგი ხარ. რა საყვარლად გაწითლდი ძვირფასო. ცხენი არა? მე ქალბატონის ქაღალდებში ვიქეკებოდი და სწორედ იმ სასიყვარულო მიმოწერას გადავაწყდი. მერე შენი წერილები მომპარე. გუშინ სხვენში ბატონის წერილი ვიპო ქალბატონისთვის გამოგზავნე ჩემს ნივთებში გეგები გაოგნებული ვარ შენი ესეთი გულმოდგინებით წინ გახედული ვარ სწორედ მაშინ როცა გავრისკე და სეკრეტარი გავტეხე იმისთვის რომ ჩვენი ამბავი ზუსტ ცნობებზე აგვეგო შენ ბოროტმოქმედის საყვარლის წარმოსახვა მაღაზნო და მიმატოვე სარკე ისე დაბკი რომ შემოსასვლელი კაფი დამენახო კარს თვალს არ ვაკურია დიდი ხანია გაკვირდები ჩეული წინ დახედულობით იდექი როგორც ქალბატონი შემოვიდოდა მაშინ სამზარეულოში რომ შემავლულიყავი კარს თვალს არ ვაცილე
ასოს არ აცილებდი კინაღალ თავზე წამომადგა ქალბატონი. სულაც არ განახულებ დაკანკალებული ხელებით ქაღალდებში რომ ვიქეკებოდი სადღაც დაიჭერი. ზღვები გადალახე, ეკვატორს გასცა. აბა გამედე და თქვი რომ შენ არ გიოცნებია ბატონზე. შენ არ გიოცნებია კატორხაზე. მაგრამ ეს ამბავი შენ გამოიგონე სოლანშ. შენ უხედე. ერთი შენი სახე დაგანახა. ჯერ კიდევ უღრანი ტყის მზე გინათებს პროფილს. საყვარელს გაქცევა შეხმარები. რას აღარ აკეთებ ამისთვის. მაგრამ დამშვიდი. სულ სხვა რამის გამომძვრა. და კარგად იცილის გამომძვრა. შენი არ მიშინია. ეჯვერ მეპარება შენ სიძულილსა და ცბიერებაში. გაფრთხილებ. შენი უფროსი და ვარ. მე რა უფროსი რომ ხარ. მეტი ძალა გაქვს. მაიძულებ იმ კაცზე გელაპარაკო და ყურადღება გადაეტანო. კარგი რა. გონი არ ვიცი რა გიდებს გულში. ამას წინათ ქალბატონის მოკლას. ბატანაშავე არ უარყო. დაგინახე. შემეშინა სოლანშ. როცა ჩვენს რიტუალს ვასრულებთ ხელს ვუფრთხილდები ხოლმე. ბატონი კი არა. შენი სამიზნე მე ვარ. მე მუქრება საფრთხე. ხო. ვცადე. შენი გათავისუფლება მეხვდება. სულ მეხვდება. ჰაერი ალაკობს. როგორ ციტრები, როგორ ცვლადები, როგორ იხრწნები. ქალბატონის სიტყვასა და სიმწარეში. შეგიძლია დამადანაშაულო. ძალიან მიყვარხარ კლერ. ისე. მომიკვა. ველი შენ დამაბეზღებდი პოლიციაში. მე არავინ არ მომიკლავს. ვერ გავბედე. ყველაფერი გავაკეთე, მაგრამ ძილში გადმობრუნდა. სუნთ გავდა. ზე. სუნთ გავდა და სუნთ ვა. ზე წარს არ ხვდა. ეს ქალბატონი იყო კლე. ღმერთზე იფიქრე, იფიქრე რა იქნება მერე. არაფერი! არაფერი არ იქნება მერე. მომბეს და მოხზე დგომა და ლოცვა მაშინ, როდესაც ეკლესიაში ლოცვებდა. წითელ ხავერზე მრჩება თვალი, მშურს. მონანიეთა, საკაულების და ძვირფასეულობის. სუნთი იქნება ეს ყველაფერი, ხელში რომ ჩაგდო. როცა შეიტყო რომ ისი საყვარელები უბრალო კურდი იყო, პოლიციის არ შეშინდა პირიქით. გულის სიღრმეში გაეხარდა კიდეც ახლა ის მიტოვებული მშვენიერი ქალი. შეამჩნიეთ როგორ უხდება მის ტანჯვას სამკაულების, ბრილიანტების და ჭაღების ელვარება. ჩემი დანაშაულის ბრწყინვალება გამოისყიდა ჩემი ცხოვრების უბადრო ყოფას. ყველაფერი ცეცხლში უნდა გამეხვია. გამახჩი! გამიში! გამიში ფანჯარას და გამახოცო და ჰაერი შემოვიდეს სოლანში. გამიში! როგორ გონია მე არ მინდა ფანჯარას გავახო.
მე არ მინდა რომ ეს თამაში ყოველს თვალს ვითამაშო. ჩემი სიმართლე სახლების ახურავებიდან ვიყო და ქუჩაში ქალბატონის კარი დგა. ისმეთ თქვენ ხართ კლერი ბარბატონო? ბატონი ისეთი ბედნიერი იქნება, როცა შეიტყობს, რომ ბატონი გაათავისუფლეს? დიახ ბატონო, დიახ ჩავინიშნა, დიახ ბატონი ელოდება ქალბატონს ბილბოკეში. დიახ ბატონო, კარგად ბრძანდებოდეთ ბატონო. ასე ყველაფერი ჩაგვეშლება. როგორ ჩანს თუ ბატონი გაათავისუფლებს ყველაფრის გამოძიებას, მოინდომებს ყველაფერს, გადააკეთებს, საერთოდ ხვდები რა რა დღეში ვართ. რა შემეძლო ყველაფერი გავაკეთე? მე ბოლომდე გავრისკე. ხო, ჩაგილოცა წერილები და ბეზღება ყველაფერი. არა, ჩვეულებრივი იყო და ახლა კიდევ შეხებს წერასაც თუ გარკვევენ. რატომ იმის ბილბოკეში? რატომ იმის ბილბოკეში და რა შეგვიძლია ამისნა? ისეთ ჭიპიანი თუ ხარ, ის საქმეთ ბოლომდე უნდა მიგეყვანა ქალბატონთან, მაგრამ შეგეშინდა. არა, გადაგრჩენია. თამაში უნდა გავაგრძელოთ. არა, ეს უკვე ძალიან ძალიან სახიფათო თამაშია. დარწმუნებული ვარ, კალი ყველგან დავტოვეთ. შენი ბრალია, შენი ბრალია, რომ კვალს ყოველჯერზე ვტოვებთ. ის კიდადის თავსიმარდის ფეხებით ჩვენს ნაკვალებზე დააბიჯებს და ყველაფერს შიბერს. შენი ბრალია, ქალბატონი, დაგვციის, ყველაფერს მიხვდება. ყველაფერს მიხვდება, რომ ის ჟესტებს მიმეორებდით, მის კაბებს მიცვამდით. ყველა და ყველაფერი გაყვიდის, ყველა და ყველაფერი გაყვიდის. გესმის შენი უთავბოლობის ბრალი, რომ ყველაფერი წყალში ჩაგვეყარა. ყველაფერი წყალში იმიტომ ჩავაგე ჩაგვეყარა, რომ ძალა არ აღმოგაჩნდა, რომ მოგეკლა. ჯერ კიდევ შემიძლია მოვიკრიბო ძალა. არა, შენ არ შეგიძლია ასეთი საშინელების ჩადენი. მე შევძლებდი, მე ყველაფერი შემიძლია და შენ ეს იცი ძოლაშ ლუმინა. არა, მეძნიერი ვარ. შეჭემი დამორჩილება დიდა. კლერ, მომბეზრდა ის, რომ მომავალა. გაიზიანებული. კონკი საკიდირო. ბინძური მოარწმუნე ვარ და არც ღმერთი მყავს და არც ოჯახი. მინდა და გავმეზრდა, რომ სამზარეულოს ფურაა ჩემი საკურთხეველი. კლერ, მეტი უბრალო გომბიო ვარ. ნაკამი ვარ შენს თავშიც კი. მომბეზრდა ეს წარკეც, რომელიც ჩემს არა გამოსახულებას მიმოქმედ. შენ ჩემი ცუდის წონი ხარ. ხო და მოჩა გაზიანებულები კლე. ვირმის დავითარდა აპარტამენტში ვისეები. მოწამო. იმას ჩავიდე რა შევერ შეძენი სოლანშ. ჩემი ძელი ხარში ამოგი. ხო მე დაგიმორჩილე. არასოდეს. მომიტანები სახოცი. მომიტანე კიძისავები. გაცქვენი ხახვი, გაცქვენი სტაბილო. ფანჯრები გაწმიდე, იატაკი მოხეხე. თეთრეული გამოწვალე და ტრიკაბა მომიტანე. აი ჩიე პუდრი, აი ჩიე სუნამო. მარგალიტები, მაქმანები, აბრეშუმი, ხავერდი. ფანჯრას თვალი არ მოაშორო. მერდევეს დაუძახი. ჩემი გაგახდი, დაწერე, გააგზავნე, დაწერე, გააგზავნე. დაწერე, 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 გააგზავნე.
წერები, წერილები, წერილები! მარჩა! შეცხელში იქნება მთელი მსოფლიო! რამდენია საჭირო? 10
ათმის ყვავილების ნაყინში ჩაუყვა. აბები თან მამა. ათი აბი ლუმინა იკლია. ცხრა არ იყო. და 11 გულწაური. მაგარი ნაყინი გაუკეთე კლე. შინელი გლადიოლუსები. ოლტანლათ ვარდის ფერები. მიმოს. სკიჟები დილაუთენია ბაზარში დარბია, რომ რაც შეიძლება იაფათი ყიდონ ყვავილები. დიახ, ქალბატონო. ამდენი ყურადღება სოლანჟ. არ დაუმსახურებია შენს ქალბატონს. ამდენი ყვავილი. თუცა ბატონს დამნაშავეს ავითებ ხრობიან. ეს იმიტომ მინდა გითხრათ. შენ და შენ დას კიდევ ერთხელ დაგიმტკიცებთ, რომ გენდობით. განადგურებული ვარ. განადგურებული. ბატონი საბოლოოდ დააპატიმრეს. დააპატიმრეს მეთქი. სოლანჟ დააპატიმრეს. თქვენი ქალბატონი ყველაზე ბინძუ, ყველაზე საშინელ ამბავში გაეხვა. თქვენ კი აქ რაღაც სამლოცველო მომიწვეთ. ქალბატონმა იმედი არ უნდა დაკარგოს. ციხე ისეთი აღარ არის რევოლუციის დროს რომ იყო. იცი ვიცი. ციხეში ნესტიან ჩალაზე აღარ წვანან, მაგრამ აი ჩემი წარმოსახვა. ერთი მეორეზე საშიშ სურათებს ხატავს. ბატონის წამების სურათებს. ციხე სავსეა საშიში პატიმრები და ბატონი, რომელიც კეთილშობილების განსახიერება მათთან ერთად უნდა იყოს. სირცხვილით ვკვდები. მაშინ როცა ის თავისი დანაშაულის გააზრებას ფიქრობს, მე მიაქ ყვავილებში დავაბიჯებ. ერთშვენიერ დღესაც ამ ყვავილებში ჩავარდები და მოვკვდები, იმიტომ რომ თქვენ მე საფლავს მითხრით. ერთი კვირაა ჩემს საძინებელ ოთახს კუბოსთან დასაწყობი ყვავილები თავსებით. შენ ცივდა. იხლავე. მთელი ღამე ციხის დერეფნებში ვიხეტიალე. ვნახი დაკინული კაცები ცვილის თავებით. შემდეგ ბატონსაც მოვკარი თვალი. შორიდან. აი ეს ხელით რაღაც ვანიშნი. შემდეგ ორ ჟანდარმთან ერთად გაუჩინარ. ჟანდარმები? ქალბატონს ეშლებ ეგენი?
ცველები იქნებოდნენ. სამნიშნელობა აქვს ახლა ჟანდარმი იყო თუ ცველი. ბატონი დააპატიმრეს. სხვათა შორის სულ ცოტა ხნის წინ ერთ-ერთი მოსამართლის ცოლთან მიყავი კლერ და მი საცხვის ყვავილების ნაყენს გიმზადებთ. მაპატია სოლანშ. ცხელია. ცხელია საცხვის ყვავილების ნაყენს რო ვითხოვ მაშინ როცა ბატონი სულ მარტო. არც საჭმელი აქვს, არც სასმელი, არც თამბაკო. ხალხმა კარგად არ იცის რა არის ციხე. ისე შენ და შენ დას კი გაგიმართლათ ამ ქვეყნად რო არავინ არ გყავთ. აი თქვენმა დაბალმა წარმომავლობამ კი თუ ბეტურება საკაცთი. აბატიეთ, სულ მალე გაირკვება რომ ბატონი უდანაშაულობა. უდანაშაულო. მაგრამ დამნაშავია თუ უდანაშაულო მე მას არასოდეს მივატო. აი რა არის სიყვარული. ბატონი დამნაშავი არ არის, მაგრამ რა სიამოვნებით გავხდებოდი მისი თანამზრახველი. გვიანაში გავყვებოდი, ციმბირამდე გავყვებოდი. ვიცი ის ამ ამბავს ძალიან მალე თავს დააღწევს, მაგრამ ეს სიტუაცია მაგრძნობინებს თუ რაოდენ ვარ მასზე მიჯაჭვული. თითქოს ამ მოვლენას ხომ უნდა დავეშორებინეთ, მაგრამ არა პირიქით, რომ ძლავრად დაგვაკავშირონ თითქმის ბედნიერიც კივა. როგორ გიჟური ბედნიერება. არა, ვიცი ამ ამბავს ის ძალიან მალე თავს დააღწევს, მაგრამ რა სიამოვნებით ვატარებდი მის ჯვარს ეტაპიდან ეტაპში. ციხიდან ციხეში, კატორღაში. სოლანშ, წარმოგიდგენ გერია ფეხში შოლა კატორღაში. მართალი ხარ, მოწებაც მომიდა. გაყოლის უფლებას არ მოგცემენ ქალბატონო. ბანდიტების დედებს, დებსა თუ ცოლებს იმის უფლებას კი არ აქვთ, რომ მათ კვალს გაყვნენ. ბანდიტი რა სიტყვაა? სხვათა შორის მსჯავრდებული ბანდიტად არ მოიხსენიება. თან აკრძალვას არ ჩავაგდებ, მთელ ჩემს გამოცდილებას, მთელ ჩემს გამბედაობას და ეშმაკობას მოვიხმო. ქალბატონი გამბედავია. ჯერ კიდე არ მცნობთ. შენ და შენი და აქამდე იცნობდით ქალს, რომელსაც მზრუნველობა სჭირდებოდა. მაქმანები, ნაყენი, ძლიერი ვარ. მზად ვარ ბრძოლისათვის. სხვათა შორის ბატონს ეშაფოტი არ ემუქრება. მე კიდე ჭირდება ეს ექსალტაცია. ასე უფრო სწრაფად ვფიქრობ. ეს ის სწრაფე კიდე მეხმარება იმაში, რომ გამოვიცნო როგორ შემოგზავნა იმ სატანურმა პოლიციამა აქ ჩემ სახლში. მალულად ჯაშუშები. ნუ აღელდებით ქალბატონო. მინახავს, რომ მსჯავრდებული უფრო სერიოზულ შემთხვევაშიც გაუმართლებია. მოწოდე. შენ რა ვიცი ბატონის შემთხვევაზე? მე არაფერი. თქვენი ნაოვნების მიხედვით ვივარაუდე. იმედია სულ უბრალო ამბავია. შენ რა იცი მსჯავრდებულის გამართლებაზე? შენ რა სასამართლოში დადიხარ? მე სასამართლო ქრონიკებს ვკითხულობ. ერთ ამბავს მოგიყვებით. ერთმა კაცმა უარესი ჩაიჯიო. რაღაცას მიედმოედები. ბატონის შემთხვევას ვერაფერს ვერ შეადარებ. რაღაც სულელურ ძარცვაში ადანაშაულებენ. ისეთივე სულელურში, როგორიც ის წერილებია, რის ნიადაგზეც დააპატიმრეს. წერილები? ვარ. უნდა დაისვენოს.
მეთქი? უნდა დაიცვენოს სოლანშ. არ მჭირდება თქვენი სიკეთე. თქვენ ყველასაც ვერავდან, თქვენი კეთილ გაწყობა კიდე მაღიზიანებს თრგუნავს, სულს მიხუთავს. რამდენი ხანია თქვენი სიკეთე ვერა და ვერ გახდა გულწრფელი და ეს ყვავილებიათ? ქორწილის ასაგნიშნავად ნამდვილად არ მოგიტანეთ, სულ სხვა მიზნით მოიტანეთ, იმდენსაც ვერ მიხვდით, რომ ცეცხლი დაგერთოთ ჩემს გასართობად. მეტა მისი საკამითო თბება. არ თბება, ქალბატონო. ანუ თუ ქალბატონს იმის თქმა სურს, რომ ჩვენ არავართ საკმარისად მოკრძალებულნი? არა, ამის თქმა არ მინდა. ქალბატონს დღევანდელი დღის ანგარიში მოუტანო. ასე გეჯავრები? აი ასე გეზიზღები სოლანშ? მე ხლა ქვითრების ანგარიშების რეცეპტის თავი მაქვს, როცა ჩემ უბედურებასთან მარტო მინდა დარჩენა. ეგეთ პროდუქტების მომარაგებასაც დაუძახო თუ ასეა. ჩვენ გვესმის ქალბატონის დარდის და განცდების. არა ხლა ის კი ამინდა გლოვის ნიშნად აქ ოთახები ჩავაბნელო. სარჩომი გარდმოლოდა. ხვალვე წავიღებ მკერავთა. არა საჭირო. ახლა უარი უნდა თქვა აღმაით ჩემს ტანსაცმელზე. თანაც ბერდები. სოლანშ. შემომხედე. ბებერი ვარ. ისე შავბნელი აზრები გაწუხებთ ქალბატონო. ნუ გიყვის. თუ ეს ბინა ამეთის მეტად სევდიანი გეჩვენება. ქალბატონო. რა და უნდა გაიზიარა ჩემი უბედურება? ქალბატონს არასოდეს მივატოვოთ. განსაკუთრებით მას მერე რაც ჩვენთვის გავაკეთა. ჩემთან ძალიან უბედურები ხომ არ ყოფილხარ? სოფელში წავიდეთ. შენ და შენი დაი ყვავილებს მოუვლით. თქვენ ხო გართობა არ გიყვართ? ახალგაზრდები ხართ, არასოდეს იცინით. იგი შვიდად ვიცხოვრებთ. შემდეგ ყველაფერს დაგიტოვებთ. სულ ყველაფერს რაც გამაჩნია. ქალბატონო. ჩემი ძველი კაპები. ჩემი ძველი კაპებიც კი საკმარისი იქნება, რომ პრინცესები ვით გამოეცხოთ. არა და ჩემი ძველი კაპები მე რაში მჭირდება? მე ხომ უარს ვამბობ ჩემს ელეგანტურობაზე. საცხვის ყვავილების ნაკენი ზადაა ქალბატონო. შვიდები წრეულებებო, მეჯლისებო, თეატრო. შეხედე, აი ეს ყველაფერი თქვენ გრჩება. ქალბატონმა კაბები უნდა დაიტონოს. ქალბატონო. რა? ქალბატონმა კიდევ უფრო ლამაზი კაბები უნდა შეუკვეთა. არა, ეს წუთია შენ დასვეუბნებოდი, რომ მე მხოლოდ შავი კაბა დამჭირდება ციხის შესახვეთ ოთახებში შესასვლელთან შავ კაბაში ხომ უფრო ელეგანტურიც ვიქნები. თქვენ კი მიდამეხმარებით, რომ ჩემ ძველ კაბებს ჩაიცვამთ. მოახლეებისთვის კაბების ჩუქებით. ეგებ ღვთისწყალობა დავიმსახურო. ეგებ გადმოხედოს ბატონს მოწყალე თვალით, ინიცის. საცხვის ყვავილების ნაყენი გაჩნდება. ცოტა ხელში დავლევ, დადგინ. ყველაფერს გაძლევთ. სულ ყველაფერს ხომ ჩაიცვამთ? ეს კლერ ხო? კლერ, მოდი, მოდი ჩემთან. შეხედე? შეხედე? არა, ქალბატონებით ვერასოდეს ვიმრით. რომ იცოდეს ქალბატონმა რა სიფრთხილით ვაწესრიგებთ მის კაბებს. ქალბატონის გარდარობით ჩვენთვის წმინდა ქალწულ მარიამის სამლოცველო. მოცემას ვახეთ. საცხვის ყვავილების ნაყენი. გარდერობის ორივე კაბს მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევაში არის. ისეთ კაბებს სოლცვერ ვსორებ. ამის უფლება არ გვაქვს. ქალბატონის გარდერობით ჩვენ ქალბატონი დაიღალა ჩვენი და ამდენი ლაქლაქით. ჩემი საბრალო. წითელი კაბა. ლანვანმა შექმნა სპათაშორის ჩემთვის. საგანგებოდ ჩემთვის. ჩუქნით. შენ.
მართლა მაძლევს ამას ქალბატონი. რა თქმა უნდა, ქალბატონს მადლობა გადაუხადოთ. ქალბატონი ისეთი გულკეთილია, მით უმეტეს დიდი ხანია გუჩი ჩაგიბარდა თეკ კაბა. მე ამის ჩაცმას ვერასოდეს გავბედა, მის ისეთი ლამაზი. შეგიძლია გადააკეთო. შენ სოლან შენ. ა მოგიცი. ჩემი გურკი. თქვენი გამოსასვლელი გურკი? სოლან შენის თქმა სურს რომ ამ გურს მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში იცვამდ ხოლმე. მართლა? სულაც არა. ისე გაგიმართლათ კაბებს რომ გჩუქნიან. მე მათ ყიდულობ. ქალბატონი ისეთი კეთილია. ქალბატონი არა, მადლობა არ გადამიხადოთ. ისეთი სასიამოვნოა, როცა გარშემო მყოფ თაბედნიერ. მე ხომ მხოლოდ სიკეთის კეთებაზე ვფიქრობ. მხოლოდ სიკეთის კეთებაზე. აი, ვინ უნდა იყოს ისეთი ბოროტი, რომ დამსაჯოს? ან რისთვის მსჯის? აქამდე სრულიად უსაფრთხოდ გრძნობდი თავს. თქვენი ერთგულება მიცავდა. ბატონის ერთგულება. აი წერილები. წერილები, რომელთა შესახებ მხოლოდ მე ვიცოდი. სოლანჟ. დიახ, ქალბატონო. შენი აზრი მაინტერესებს. ვის შეეძლო აიღო ჩემი სეკრეტერის გასაღები? სეკრეტერია. ვის შეეძლო გაეგზავნა ჩემი წერილები? ქალბატონო. არა, ვიცი, ჩემსავით გაოგნებულები ხართ, მაგრამ ძალიან მალე ეს ამბავი გაირკვევა. უბრალოდ მინდა, რომ ხელნაწერი შეამოწმონ. და გავიგოთ, ვინ დახვართა ასეთი ინტრიგა. კურმილი ასე რა დადებს? მე ავიღე, როცა ბატონო. რომელმა ბატონმა? როცა ბატონმა დაეკა. ციხიდა? გვინდოდა ქალბატონისთვის სიურპრიზი ყოფილიყო. ბატონი? დროებით გატაბს ქალბატონს ბილბოგეში ელოდება. ქალბატონს რომ სწოდნო. ქალბატონი არასოდეს მოპატიე. ეს სიურპრიზი ჩვენ და თქვენ მე არაფერს არ მოუბნებდი. სოლანჟ. ჩქარა გაიქეცი მანქანა მოიყვანე. ჩქარა მეთქი. არა, გიჟები ხართ. გიჟები ან ვერ გიჟდები. როდის დარეკა? ქალბატონის დაბრუნებამდე 5 წუთით ადრე. რა მერე რა თქვა? არაფერს გითხარი. ძალიან შვიდი იყო. ის ყოველთვის შვიდია. სიკვდილი დასაჯდა რომ გაიყვანო მაშინაც შვიდი იქნება, იმიტომ რომ ბუნება აქვს ასეთი. რაო კიდე? არაფერი. თქვა რომ მოსამართლემ დროებით გაათავისუფლა. ახლა? ნუ თვასე. გვიანობამდე მუშაობენ მოსამართლეები. ზოგჯერ უფრო გვიანით. ზოგჯერ უფრო გვიან? დიახ. შენ საიდან იცი? ვიცი. გაზეთ დეტექტივს კითხულობ ხო? ცნაური გოგო ხარ. სოლანჟი სად არის? დღევანდელი დღის ანგარიში მომიტანე, დრო მაქვს უნდა გადავხედო. ეს სოლანჟს ეხება. ერთალია. ახლა ისეთი არეული ვარ მაიც. ხო. Thank you.
ეს რა არის? რა? აი ეს რა არის? რა? მაკიაჟი გაგიკეთები. კლერ მაკიაჟი გაგიკეთებია. აბა გამოვყდი ვისთვის გაიკეთე? ცოტა პუდრი წავის. ეს პუდრი არ არის. ფერადი საღებავია. ვარდის ფერფლი ჰქვია. ეს ძველია და არ ხმარო. შეგიძლია დაიტოვო. არა მართალი ხარ, ახალგაზრდა ხარ. ას უნდა მოუვარო. არა ეს სოლანჟი ხარ, სოდეს არ დაბრუნდა. ტაქსის მოსაყვანად გაჩერებამდე ჩასვა მოუწევდა. ასე გონია. ასე გონია. ვერ გადამრია. ფოტოდი თავისუფალია. მე უნდა შევხვდე მას ამ დროს თქვენ. ქალბატონმა უნდა დაისვენოს. ცაცხვის ყვავილების ნაკვენი უნდა მიირთვას. დღეს შამპანურს დავლევ. შამპანურს დავლევ და შინ არ დავბრუნდები. შენ დას გადაეცი რომ შინ არ დავბრუნდებით. ეს მაგვიძარა კრატომ დას. ეს სამზარეულო მაგვიძარა. აქ შეიძლება გიდა. თაროზე იდო, ყოველთვის იქნებ. მე ხომ სამზარეულოს თუნდაც ვიცნობ. ის ხელი სამფლობელოა. არა მაინც აკრატომო. იცით, ალბათ ზოლაშ დაჭირდა. კედლის საათს არ ენდობა. შენი დაყო პუნქტუალურობის განსახიერება. უერთგულესი მოახლეები მყავს. ჩვენ ვაღნებთ ქალბატონს. სწორადაც იხსენ. სიკეთეს არასოდეს დავივიწყებ. რა პატერია? რა პატერი? რა დაუდებ რობა? ყვავილებით რთავთ? ტვერს არწმენთ. ქალბატონი უკმაყოფილოა ჩვენი მომსახურებით. კმაყოფილი ვარ, კლერ. და ბედნიერი მივდივარ. არა, იქნებ ცოტა ნაკენი დალიოს ქალბატონმა. ცაცხვის ყვავილების ნაკენი. მართალია გაცივდა, მაგრამ მაინც ერთი კლუბი მაინც. ცოტა მაინც ქალბატონმა იქნებ დალიოს ცაცხვის ყვავილების ნაკენი. ერთი კლუბი მაინც. კიდე მომკლა ამ ნაკენი. ყვავილებით. გრჩევებით. სულ ცოტა მაინც. ამაღამ შამპანურს დავ. საცხვის ყვავილების ნაყი სადღესასწაულო სერვიზი. რას ზეიმო? ქალბატონო. ბატონი თავისუფალია. მე უნდა შევხვდე მას. კი, მაგრამ... ჩუქნი. ქალბატონო. ქალბატონი გარბის. ქალბატონი გარბი. მოაშორეთ ეს ყვავილები. ქალბატონი კეთილია. ქალბატონი ლამაზია. ქალბატონი ნაზია. ქალბატონმა პრინცესები ვით გამოგვაწყო. ალბათ მა კლერსა თუ სოლანჟზე იზრუნა. ჩვენ ხომ სულ ერთმანეთში ვერებ. ჩვენ ქალბატონის სიკეთით ვიყავით გარემოცული. მე და ჩემს დას ერთად ცხოვრების უფლება მოგცა. რაღაც ძალიან სჭირდებოდა ჩუქნით. იმასაც კი იტანდა რომ კვირაობით წირვაზე დავდიოდით და მის გვერდით ლოცულობდით. ქალბატონი კეთილია. ქალბატონი ლამაზია. ქალბატონი ნაზია. მაგრამ არ ჩვენ ვართ უმადურები. ყოველ საღამოს მისთვის ლოცულობ ცხენში როგორც გვიბრძა. ხმას არასოდეს ვუწევთ. და მის წინაშე ვერ ძბედავთ ერთმანეთს შენობით რომ ელაპარაკოთ. აი ესე კლავს ქალბატონი თავისი სიკეთით. თავისი სინაზით გწამლავს. ქალბატონი კეთილია. ქალბატონი ლამაზია.
კალბატონი ნასია. ყოველკვირა დღეს ნებას გვთავს, რომ მის აბაზანაში ვიბანავთ. ხატახან ორცალ კაფეც გვაძლევს ხოლმე. დამჭყნარ ყვავილებში გვახრჩობს. კალბატონი ბატონზე გველაპარაკება, რომ აგვახელოს და გაგვაგიშოს. კალბატონი კეთილია. კალბატონი ლამაზია. კალბატონი ნაზია. ხარდანია. ხარდანია. ასეც ვიცოდი. მოსალოდნელი იყო. ნეტა დამანახა შერაც გააკეთებდი ჩემს ადგილას. კალბატონი ხელიდან გაუშვი. კალბატონი გაგისხდა. ეხლა წავა. და ბატონს ყველაფერს მოუყვება და ვიღუპებ კლიენტს. ნუ მაშინე. ცაცხვის ყვავილების ნაკენში ლუმინალი ჩავუყარე, იმან კი არ დალია. და ჩემი ბრალი ერთი სული რომ მქონდა, როდესაც ხოდი ბატონი გაათავისუფლესო. შენ დაისხე იმ კაზე ლაპარაკი. შენ კი დაამთავრე. ყველაფერს ნინო გადმომაბრალებ კლენ. კალბატონი ხელიდან გაგისხდა. კალბატონი გაუშვი. სხვა დაგრჩენია რომ გავიქცეთ გესმის. გავიქცეთ. უნდა ავკრიბო ჩემი ბალგი და გავეცალოთ აქლობა სწრაფად. დაწყებლილები ვართ. ისე დაიწყე შენი სისულელეები. კარგად იცი, რასაც გულისხმობ. კარგად იცი, რომ ნივთებმა გავკიდეს. რა შუაში ხა ნივთები? რა ნივთებზე მელაპარაკები? სისულას იქცევია. ეთქობა მართლაც დამნაშავეები ვართ, რადგან ასე დაუნდობლად გვდებენ ბრალს. დავინახე, რომ მზად იყვნენ ყველაფერი გაემხილათ კალბატონისთვის. როგორც კი ტელეფონი ვახსენეთ, უკვე ჩვენმა თუ ჩვენმა წიგოთ. შენ არ გინახავს კალბატონმა როგორ გამოიცნო ყველაფერი? მე კი ხედავდი ნაბიჯ-ნაბიჯ როგორ მიდიოდა საბოლოო აღმოჩენისკენ. რა ბოლომდე ვერაფერს მივხვდა, მაგრამ ძალიან ახლოსა. შენ გაუშვი. შენ თვითონ გაუშვი. გესმის? დავინახე როგორ აღმოაჩინა სამზარეულოს მაღვიძარა სოლარ. დაგვავიწყდა რომ თავის ადგილას დაგვებრუნებინა. თავს ოთახში მიმოკლეული პუდრი აღმოაჩინა. ჩემს ლოკებზე კი ცუდად გაცვლილი მარტისფერი საღებავი. ისიც კი აღმოაჩინა რომ ლუმინალი სადღესაც საულო სერვიზით მივართვი და ისიც რომ გაზეთ დეტექტივს კითხულობ. ნელ-ნელა გვამხილა და მარტო მომიხდა ყველაფრით გადატანა სოლაჟ. ხედავდი როგორ იღუპებოდი. და გავიქცეთ გესმის? და გავიქცეთ. და წავიდეთ აქედან სწრაფად. სწრაფად. აბიხოთ. ზულერთია რით? ზულერთია სად? ჩაცავიდეთ. ვისთან? მე ძალა არ მეყოფა რომ ჩემოდანი ვათრიო. ზულერთია სად? არა. გემით. მატარებით. არა, სოლანჟზე ვარიღოთ ვარ. ჩვენ ვარიდები ვარ სოლანჟ. ჩვენ გა. კლე. ფული. არა. ფულებას არ მოგცით. ქურდები კი არ აქვთ. ფული გვამხილს. და შემდეგ რაც საკუთარი თვალით ნახე როგორ გვამხილეს ნივთებმა, ერთი მეორის მიყოლებით მათი ლეშინი აცოლა. შინსა წაუღიათ. შინს გავიღე წავიდი დაკეთე. გავაცალო და ქოლობას გესმის. უკვე ძალიან გვიანია სოლანჟი. კლე დავმარცხდით. კლე! კლე! როგორ გიქრო? ეხლა სოროში უნდა შევკრეთ მიხდებივით. ვიქან გალობ? კლე, ისინი დაბრუნდებიან გესმის? ისინი დაბრუნდებიან. გაარკვევდნენ ვინ წერდა წერილებს და ყველაფერს შეიტყობენ.
შინა გინახავს როგორი სახე ქონდა კალბატონს, როგორი ბედნიერი სახე ქონდა კიჭეზე რომ ჩადიოდა მისი სასტიკი ბედნიერება. ჩვენი სირცხვილი დაახარებს გესმის? ჩვენი სირცხვილი მის ტრიუმფად იქცევა. სავი ბალესტოლაშ რა დროს წუწუნია თქვენმა სადუთმა ბუნებამ? სათანადო დროს იჩინა დავი ქალბატონო. ძალიან დავი ბალე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ქალბატონი დაიღალა. ქალბატონი ხომ უდანაშაულოა? ცხადია, მოახლეები არიან დანაშაულები, როცა ქალბატონი უდანაშაულოა. მერტო რაიოლია უდანაშაულოდ ყოფნა. მაგრამ ჩემს ხელში რომ ყოფილიყო თქვენი სიკვდილი დასჯა. ფიცავამ საქმეს ბოლომდე მივიყვანდი. იმ ნახენს, საცხვის ყავილების მოწამულ ნახენს პირში ძალით ჩაგასხავდით. თუ გაბედავდით და მის დალევა და უარსმეტყოდით. თუ გაბედავდით და სიკვდილზე ჩემს თვალწინ უარსმეტყოდით. იმდენს ვიზა ცხოვრება სატანჯველი გახდება თქვენთვის. კლერი ხარ თუ სოლანჟი მაღიზიანებთ? სულ ერთმანეთში მერევით. მაღიზიანებთ ვგრძნობ რომ თან და თან ბრაზდები. რალამაზი ხარ. სწორედ თქვენ გადანაშაულებთ ჩვენს ყველა უბედურებაში. რა? ბრალად გდებთ ყველაზე შემზარავი დანაშაულის ჩადენას. დანაშაული არავის შაუდენია. რა დანაშაულზე მელაპარაკები, კლერ? მას გამოვიგონებთ მას. რა ლამაზი ხარ. არ გინდათ ეს ფორმალობა? დიდი ხანია უსარგებლოდ აქციეთ ტყუილი და მერყეობა, რასაც ადამიანი გარდასახვამდე მიხავს. იჩქარე. ვეღარ ავიტანამდნენ ტყუილს და დამცირებას. მოგვისმინონ. ხრები აიჩეჩონ. გიჟებად და შურიანებად გამოგვაცხადონ. რაც უნდათ ისკნანოთ. შეგვამჩნიონ. ლამაზი ხართ. არ გინდა ეს შესავალი შეურაცხყოფაზე გადადი. ამას ვერ ასწოდეს შეჭი. გავლაცხებეთ კი. და მეხმა დამეხმარე. მსახურები ზურს მათი ამაზრზენი უბადრუკი მოდი. მსახურები ადამიანები არ არიან. ისინი მოდიან და მოდიან. მათი მყრალი სუნი კი რჩება ჩვენს საძინებლებში, დერეფნებში. ეს სუნი ჩვენშიც აღწევს სხვირიდან და პირიდან და ხწნის გული მერევა თქვენზე. გააგრძელეთ, გააგრძელეთ თქვენი საშიში და საცოდავი სიფათები, დანაოჭებული იდაყვები, ძველმოდური კორსეტები, ჩვენი ძველმანებით დაფარული თქვენი უბადრუკი სხეულები. თქვენ ხართ ჩვენი მრუდე სარკეები. გააგრძელეთ. თქვენ, თქვენ არ გაჩერდეთ. Арачи, бранавде. Клер, клер дамхале да гаомпите. Не помолит. Панжреби гава. Ром ყველას თვალწინ. Вио параход. Ром гагвина. Попитаме сахрите да бинаха.
იმედი მაქვს რომ დაგვინახავენ. სოლანჟ კარი ისე აღმაგრძნებს კლერ. სოლანჟ ჩემთან დარჩი დაბრუნდი გემუდარები. სოლანჟ არჩა დამთავრდა. მე უკვე მზად ვარ. მუხლებს ძე გინდათ რომ მომკლათ? მუხლებს ძე ერთხელ და სამუდამოდ ვამთავრებ ამანდას არ გაინძრე თქვენ მას გაქცევის საშუალება მიეცით არ გაინძრე როგორც ყდება გული მაშინ იძია ნახო ქალბატონ და ყველაფერი უთხრა უთხრა როგორ ცოლს თქვენ მას გაქცევის საშუალება მიეცით ხმა შამპანიურ სვამ ზეიმობს მე მომეცით განარდ განს თქვენ ანერ მოვიკრებ ძალას, რომ ჩემი დო გავათავისუფლო და მე სიკვდილს მივეგებო. ერთხელ და საბოლოოდ ბოლოს მოუღებ ამ ლაჯარ გოგოს. იღრიალეთ რამდენი სგენებო თუ სული წამოხდო მიარტრიალში. ზე აღაშხლართული რეზინის ხერთაზმანებით დამორთვალი იჯეკით ქალბატონ შეუძლია იჯდეს. ქალბატონ შეუძლია მადმუაზელ სოლანჟი მიწოდოს მას მერე რაც ჩავიდინე. ქალბატონს და ბატონს შეუძლიათ მადმუაზელ სოლანჟ ლე მერსიე მიწოდონ. ქალბატონმა უნდა გაიხარდოს ეს შავი კაპა. სასაცილოა ეს რომ აცვია. იძულებული ვარ ჩემი მოახლე ვიგო სასაფლაოსთან თელიუნის მოახლებისა დამეჩვიდონენ. თითქოს ჩემი ნათესავი ყოფილი იყო რათა ზოგჯერ მართლაც ჩემი ოჯახის წევრი მეგონა. მიცვალებულის ბოლო ხუმრო. ვერა ვერა ბატონო ინსპექტორო ვერა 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 ფერს გეტყვით ვერა ფერს გეტყვით ჩემს ნახევარზე ჩვენს ერთობლივ მოქმედარზე. კაპები ქალბატონს შეუძლია კაპები დაიტოვოს. მე და ჩემს დას ჩვენი კაპები ქონდა. დიახამხამობით ვიცვამდით ხოლმე. დიახ ახლა მე ჩემი კაბა მაქვს და ქალბატონის თანასწორი ვარ. ქალბატონის თანასწორი ვარ და ბოროტ მოქმედი წითელი კაბა მაცი. ბატონმა გაიცნა. ბატონმა გაიღიმა. ბატონი გამომხიარულე. ბატონს გიჟი მგონი ვარ. ფიქრობს რომ მოახლეები იმდენად მოკრძალებული უნდა იყვნენ რომ ქალბატონის ჟესტებს არ იმეორებდნენ. არა მაპატიეთ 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 მაპატიეთ.
კალბატონმა მაპატია. რა მართლა მაპატია. ბატონი სიკეთის განსახიერება. ბატონს ესმის შემი მარტო სულობის როგორც იქნა. ბოლოს და ბოლოს მარტო ვარ. ედა როგორ დაუნდობლად ლაპარაკო, მაგრამ შემიძლია რომ კეთილიც იყო. ჩუ კალბატონს, კალბატონს შიში გადაულის. კალბატონს შიში გადაულის ამკაულებით, ასუნამოებით, გარშემოთყოს კალბატონის თეთრი კაბა, რომლის ჩასმას ყოველთვის ვუკრძალავდი. კალბატონის თეთრი კაბა ოპერაში რომ მეცვა მეჯლის სუნამოებით საყვარლებით გარემოცულდია. დიახ მე მყავსდა. დიახ მყავსდა. ვბედავდა მასზე ლაპარაკობ. ყველაფრის გამბედვა შემიძლია. ვინ გამაჩერებს? ვის ეყოფა გამბედაობა მიწრასოლანშ? ჩემო გოგონა, მე მოახლესავით გემსახურით, ერთგულად გემსახურით, მე გიღიმოდით. მე ვიხრებოდი რომ იატაკი გამეცმინდა, ჭურჭელი გამერიცხა, კარტოფილი გამეცმინდა, რომ ჭუჭურ ტანაში შემეჭკეთა. ახლა კი დავაწეული ვთქვავარ ამაყად. ჩემი ხელით დავახრჩვე. მადმუაზე სოლანჯი, რომელმაც და რა გავჩუმდე? კალბატონი დახვეწილია, მაგრამ მე მეცოდება კალბატონი. ისეთი პატარა ხელები აქვს, ისეთი პატარა ფეხები. მე სხვა მსაჯულები მყავს. რაკლე ჩნდა ძალიან ძალიან მოყვარდა კალბატონი. ეს მხოლოდ ჩვენ გვეკება, თქვენც და თქვენც მხოლოდ ის გეცოდინებად, რომ სოლანჯმა საქმე ბოლომდე მიიყვანა და ბოროტ მოქმედის წითელი სამოსი აცვია. ეხლა ის გარეთ გავა, კიდეს პოლიციელების თანხლები ჩაივლის. გამოდით და ნახეთ როგორ მიაბიჯებს ძაძებში გახვეულ ცოდვილებს შორის. ხელში ჭირაღდანი უჭირავს, ჯალათი ფეხდაფეხ მიყვება, კლავებს ხვევს და საამებს სიტყვებს ჯას ჩურჩულებს. კლერ ჯალათი მაცილებს. კლერ მას მოახლეებს მსახურების უზარმაზარი კორტეში მიხვება. სწორედ ისინი, ვინც კლერი გააცილა უკანასკნელ გზაზე, მათ ყვავილები, გვირგვინები, ალმები, საყვირები უნჯი გახმერთო. ტრაგედიული დაბრძალვა ღმერთო რასილამაზე. კლერ მეტრდოტელი მოდია ფრაგებში, მათ გვირგვინები მოაქვთ. მეტრდოტელებს ლივრეიანი ლაქიერი მოყვებიან, მათ გვირგვინები მოაქვთ. ლაქიერს ჩვენსავი ჩაცმული მოახლეები, მოახლეებს კონსიერჟები და ბოლოს ზეციური არსებები. წინ მე მოვუწვი ტაშს მიკრავი, ჯალათი თავის კლავებს მხვევს. მე ფერმკრთალი ვარ და მალე მოვკვდები. Рамдени.
ხლა ჩვენ მადმუაზელ სოლანჟ ლე მერსიევა სწორედ ის სახელგანთქმული ბოროტ მოქმედი რომელმაც თავისი და ხრჩო დავიღუპეთ კლე დახურეთ ფანჯრები და ჩამოუშვით ფარდი საცხვის ყვავილების ნაყენი მომიტანეთ. მაგრამ საცხვის ყვავილების ნაყენი მეტი. გოგიანა, ხელზე ძლივს დგევარ, უნდა მორჩეთ დავამტავოთ. გონიათ ასე იოლად გამოძრებით. რა იოლია შეთქმულება მოაწყო ქართან. და თანამზრა ხველად ყავდეს ღამ. Ну მე გამათები. მე თვითონ გადავწყვეტ რა უნდა გავაკეთო ამ ბოლო წუთებში. ზოლანშ. შენ მე საკუთარ თავში შემიახ. არა, ჩვენ წავალთ. ჩვენ წავალთ. გამაცილებით აკავრობას. შეხედე. შეხედე რა სუსტი ვარ. შიშარა ხარ. გამიგონე რასაც გეტყვი. ჩვენ მართლა ზღვარზე ვართ. ჩვენ ბოლომდე მივართ. შენ მარტო იცხოვრებ ორივე ცხოვრებით. დიდი ძალა დაგჭირდება. არავის ეცოდინება კატორღაში რომ მე ფარულად დაყვები. როცა სასჯელს მოგისჯიან. არ დაგავიწყდეს რომ მე მატარებ საკუთარ თავში. როგორც უზვირფასეს. ჩვენ ლამაზები. თავისუფლები და მხიარულები ვიქნებით ზოლანშ. ახლა კი ჩემთან ერთად გაიმეორე. თქვი. კალბატონმა საცხვის ყვავილების ნაყენი უნდა დალიოს. არა, არა, შენ ძირალა გაიმეორე. კალბატონი საცხვის ყვავილების ნაყენს დალიოს. კალბატონი საცხვის ყვავილების ნაყენს დალიოს. მან უნდა დაიძინოს. მან უნდა დაიძინოს. მე კი უნდა ვიფხიზო. მე კი უნდა ვიფხიზო. ვიმეორე ფაში მაცხოტი. დამიჯერე. საცხვის ყვავილების ნაყენი მომიტანეთ. საცხვის ყვავილების ნაყენი მეთქი.
გაცივდა. გაცივდა. მაინც და. მომეცი. შენ ყველაზე ლამაზ ყველაზე მდიდრულ ფინჯანში გამოსხდი.